სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ღვინის ინდუსტრიის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე დარგის გრძელვადიანი განვითარების პერსპექტივები და რთველი 2021-ის ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებები განიხილა. როგორც აღინიშნა, ქართული ღვინის ექსპორტმა 100 მილიონ ბოთლს მიაღწია. ორიენტირი კი ექსპორტის შემდგომ ზრდაზეა მიმართული. სამინისტროს გათვლით 2030 წლისთვის საქართველოდან უნდა განხორციელდეს 1 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინის ექსპორტი. წლის დასაწყისიდან დავიწყეთ ღვინის სექტორთან, ზოგადად მევენახეებთანაც კომუნიკაცია იმისთვის, რომ ეს გამოწვევები, რომელიც ბოლო წლებში სექტორში დაგროვდა, ერთიანი ძალისხმევით გადავლახოთ, განსაკუთრებით პანდემიის პირობებში, როდესაც ღვინის სექტორში ძალიან ბევრი პრობლემა მიჩინა თავი. ძალიან მნიშვნელოვანია, რაზეც ბატონმა ლევანმა ისაუბრა, დარგის სტრატეგიის, ათწლიანი სტრატეგიის შემუშავება და მიყოლა, რა თქმა უნდა, რაში ძირითადი როლია ეს კადასტრზე ისაუბრეს. კადასტრის გარეშე არ არსებობს მევენახეობა, მეღვინეობა, უნდა ითქვას, ამაზე დიდი ხანია მუშაობს სახელმწიფო. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს უკვე დაწყებული ეს პროცესი, დღეს ამ წელს თუ დამთავრდა კახეთი და რაჭა, ეს იქნება უმნიშვნელოვანესი. ძალიან საინტერესო წინადადებები იყო იმ პროექტების, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ღვინის ეროვნული სააგენტო გეგმავს, უშუალოდ როგორც კომპანიების მიმართ, ასევე ფერმერების მიმართულებით, პირდაპირ დახმარება კომპანიების, აი ხურძნის კონტროლთან დაკავშირებით, უკვე კომპანიას ექნება საშუალება იმისი, რომ მიიღოს კონდიცირებული ხურძნი, რაც პირველ რიგში განაპირობებს ხარისხს.